მოგესალმებით ძვირფას მეგობრებო და ვაგრძელებთ ჩვენი ჩანაწერების ციკლს. დღეს საუბარი გვექნება to be ყოფნა ზმნაზე. რაში გვჭირდება ყოფნა ზმნა? ისევე როგორც ქართულში, ინგლისურშიც არის მე ვარ, შენ ხარ, ის არის, ჩვენ ვართ, თქვენ ხართ, ისინი არიან. როგორ გვხვდება ინგლისურში? ჩვენ პირის ნაცვალსახელებში უკვე ვისაუბრეთ, მამრობით, სემდედრობითზე და საშუალო სქესზე, აქაც იგივე წყობა ნარჩუნდება, მხოლოდ და მხოლოდ ყოფნა ზმნა ემატება. I am, მე ვარ, you are, he, she, it, is, we are, you are, they are. მაგალითად, მე ვარ მასწავლებელი, I am a teacher. You are a student. მაგრამ ჩვენ თქვით you ხოლობიჩი შეიძლება გამოხატავდეს შენ და მრავლობიჩი შეიძლება გამოხატავდეს თქვენ. ამიტომ, როდესაც დაგჭირდებათ განასხვავოთ ერთმანეთისგან you ხოლობით ფორმას გამოხატავს თუ მრავლობიც, უნდა დაუკვირდეთ თავად student, რომელი ფორმითაა გადმოცემული, ხოლობითით თუ მრავლობითით. You are a student, შენ სტუდენტი ხარ, მაგრამ როდესაც იტყვი you are students, მრავლობითში უკვე გვეცოდინება თქვენ ხართ სტუდენტები და ეს მიემართება უკვე რამდენიმე ადამიანს და არა მხოლოდ ერთს. მადლობა ყურადღებისთვის, თვალი ადევნეთ სიახლეებს, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ და დააკომენტარეთ.